ჯერჯერობით ჩვენ როდესაც ჩავხსნათ პროგრამას, ის ერთხელ გვაძლევს თანხის გამოტანის საშუალებას და შემდეგ პროგრამა ითიშება. დავუშვათ ჩვენ გვინდა რომ პროგრამა ჩართული იყოს, სანამ ჩვენ არ ვეთქვით რომ გაითიშოს. ანუ გავაკეთებთ ერთ ტრანზაქციას, ანუ ერთხელ გამოვიტანთ ახალს, გვინდა რომ მეორეჯერაც გავუშვეს, მესამეჯერ, მეოთხეჯერაც და როცა ვეთქვით რომ გაითიშოს. როგორ გავაკეთებთ ახლა ამას? ჩვენ if-ი, elif-ის და else-ის გარდა კიდე გვაქვს სხვა ოპერატორები. ერთ-ერთი მაქედან არის while ოპერატორი. რა არის while ოპერატორი? მოდი გამოსატანით ახსევით ავიდეთ. დავწეროთ ეს რაღაც. სანამ while ნიშნავს სანამ მაგალითისთვის შემდეგ მიცოთ დებულება, სანამ 5 მეტია 2-ზე და პრინტოს ჭეშმარიტია. ეს პროგრამა რომ გავუშვათ ჩვენ, მოხდება ეს რაღაც. უსასრულოდ წერს ამ print ფუნქციას. რატო ხდება ეს ასე? რას აკეთებს while ოპერატორი? while ოპერატორი ამოწევს რაიმე დებულება ჭეშმარიტია თუ არა და სანამ ეს დებულება ჭეშმარიტია, ამ კოდს გავუშვებს. ანუ ჩვენ დავწერეთ while-ი, შემდეგ მივეცით დებულება 5 მეტია 2-ზე. ეს რა თქმა უნდა ჭეშმარიტია, გავუშვა ეს კოდი. შემდეგ დავბრუნდა უკანა თავიდან შემოწა 5 მეტია ისევ 2-ზე და რა თქმა უნდა ეს ჭეშმარიტი იქნება და ასე აგძლევს უსასრულოდ. შეამოწმა ჭეშმარიტია, გავუშვა. შეამოწმა ჭეშმარიტია და გავუშვა. და თუ ოდესმე ეს არ იქნება ჭეშმარიტი, ამ კოდს გამოტოვებს და გააგრძელებს პროგრამის გაშვებას. კარგი, მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მოდი ამ პრინტის მაგივრად ჩავწეროთ ჩვენი მთლიანი პროგრამა. ამიტომ წავშალოთ ეს პრინტი, დავაკოპიროთ ჩვენი მთლიანი კოდი და როგორც if-ზე while-ის ქვევით ჩაწერილი კოდი უნდა იყოს ესე ტაბით შეწეული. ამიტომ შევწიოთ ესე ტაბით და შემდეგ დავაფეისტოთ ჩვენი დაკოპირებული პროგრამა. ეს რომ გავუშვათ, შეამოწოს დებულებას 5 მეტია 2-ზე დაწერა რომ ჭეშმარიტია. ამიტომ გავუშვათ ჩვენი კოდი. ახლა ჩავწეროთ ჩვენი გამოსატანი და გამოვიტანოთ 200 ლარი. გამოიტანა ეს თანხა და რომ ჩამოვიდა სულ ქვევით, წაიკითხა კოდი. ხო, დაბრუნდა უკან, შეამოწმა ისე 5 მეტია 2-ზე დაწერა რომ ჭეშმარიტია და შემდეგ გააგრძელა კოდი. ესე ჩვენ გავაგრძელებთ უსასრულოდ. გამოვიტანოთ 300, გამოვიტანოთ 200, გამოვიტანოთ -300, არ გამოგვივა ეს, გამოვიტანოთ 3000, არც ეს გამოგვივა და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ ეს პროგრამა ოდესღაც გაითიშოს. ახლა მოდი ჩვენ PyCharm-დან ეს ჩვენი პროგრამა და გავთიშოთ, მაგრამ იდეაშია აქედან უნდა ითიშებოდეს. გავთიშოთ ეს პროგრამა და შეგვიძლია ეს რაღაცა გავაკეთოთ. პირველ რიგში 5 მეტია 2-ზე მოვაშოროთ. დავწეროთ ეს რაღაც. ამ გახსნილი ქვევით შექმნათ ახალი ცვლად და დავარქვათ running. ანუ პროგრამა ჩართულია თუ არა და დავაგანოთ რომ ჭეშმარიტია. თოთ running უდრის თუ კი არა. სანამ running. დავწეროთ ეს while running. ანუ შეამოწევს. თუ პროგრამა ჩართულია, ანუ თუ ეს running ცვლადი უდრის ჭეშმარიტს, მაშინ გავუშვებს ამ პროგრამას. ჩვენ რომ ახლა ეს გავხსნათ, ზუსტად იგივეს გააკეთებს, რასაც წინაზე აკეთებდა, ანუ უსასრულოდ უშვებს ამ კოდს. გავაგრძელოთ ასე, სანამდეც შეგვიძლია. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ამ ერთი ტრანზაქციის შემდეგ ჩამოვიდეთ სულ ქვევით და ამ else-ის ქვევით დავწეროთ. თუ ჩვენ თანხა გამოვიტანეთ გარეთ, მაშინ პროგრამა გათიშოს, ანუ დავწეროთ რომ ეს running ცვლადი იყოს star. შემდეგ ამ კოდს რომ შეამოწევს და დაუბრუნდება უკან, გადაამოწევს running უდრის თუ არა ჭეშმარიტს. შემდეგ დაეწერება running უდრის false და ამ while-ის ქვევით კოდს აღარ გაუშვებს და აქედან გააგრძელებს პროგრამის კითხვას. მოდი ახლა გავუშვათ. ვსაუბრობთ ჯერ ზემე თანხის გამოტანა. არ გამოგვატანინა ეს თანხა. ვსაუბრობთ ახლა მინუსით გამოტანა. ამ თანხის გამოტანა შეუძლებელია დაგვიწერა. და ახლა გამოვიტანოთ ისეთი თანხა, რაც გვაქვს ანგარიშზე. 300 ლარი. გამოგვატანინა ეს თანხა და შემდეგ დაასრულა პროგრამა. კარგი. ეს კარგია error-ის გამო, რომ არ გაგვითიშოს ჩვენი პროგრამა. მაგრამ დავუშვათ ჩვენ გვინდა კიდე რამდენიმე ტრანზაქციის გაკეთება. ამიტომ მოდი ჩამოვიდეთ აქ ქვევით running-ის ქვევით და კიდევ ერთი ცვლადი შექმნათ. Number of transactions. მოდი დავარქვათ ეს number of transactions და იყოს მაგალითად 3. 3-ჯერ გვინდა რომ თანხა გამოვიტანოთ გარეთ. და შემდეგ შევქნათ მეორე ცვლადი, მაგალითად დავარქვათ ამას. დავარქვათ i. ეს ცვლადი უბრალოდ განსაზღვრავს მე რამდენი ტრანზაქციაზე ვარ, ანუ ჯერ იქნება პირველი ტრანზაქცია, მერე მეორე და მერე მესამე. და მოდი ამ running-ის მაგივრად დავწეროთ, სანამ ჩვენი i ნაკლებია number of transactions-ზე, გავუშვას ეს კოდი. ანუ ჩვენ ეს კოდი გავუშვას, ისე უსასრულო while loop-ი იქნება. ანუ გავუშვებს ამ კოდს, დაბრუნდება, გავუშვებს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ i ყოველთვის 0 იქნება. ამიტომ მოდი ამ კოდს, როდესაც დავასრულებთ, i-ს დავუმატოთ 1. ამიტომ რომ გავაკეთოთ ჩვენს ტრანზაქციას, ჩამოვა i-ს დავუმატებს 1-ს, ავაზევი და მე დაეწერება 1 ნაკლებია 3-ზე. გავუშვებს კიდე ამ კოდს, i-ს დავუმატებს 1-ს,
2 ნაკლებია 3-ზე. ასე გააგრძელებს, სანამ i არ უდრის 3-ს და 3 ნაკლებია 3-ზეო და ეს არ იქნება ჭეშმარიტი და პროგრამის კითხვას გააგრძელებს აი აქედან, ფაილის გარეთ. მოდი გავუშვათ ეს კოდი და ნახოთ რა მოხდება. გამოვიტანოთ ჩვენი 100 ლარი ჯერ, ეს იყო პირველი ტრანზაქცია, მერე 200 ლარი, ეს იყო მეორე ტრანზაქცია და მესამე გამოტანა ესეც ასე. მესამე ჯერ რომ გამოვიტანოთ i უკვე უდრიდა 3-ს და 3 არ არის ნაკლები 3-ზე და ამის პროგრამა დაასრულა. ფაილიდან გამოვიდა. მაგრამ მოდი ახლა გავუშვათ მეორე წვერი და აი რა მოხდება თუ არასწორ ტრანზაქციას გავუშვით. აი მაგალითად 3000 ლარი გამოტანა ვცადეთ, ხო? არ გამოვგატანინა ფული, შემდეგ ვცადოთ -300, -200-ის გამოტანა და შემდეგ ისე -300. დაასრულა პროგრამა, იმიტომ რომ ვაილის ქვერით როდესაც ჩამოდივართ, ის უმატებთ 1-ს. ანუ ჩვენი არაწარმატებული თანხის გამოტანა ჩათვალა ტრანზაქციად. ჩვენს რა თქმა უნდა არ გვინდა. ჩვენ არაფერი არ გამოვგიტანია გარეთ, უბრალოდ ერორები დაგვიწერა. ერორებისას არ გვინდა რომ პროგრამა გაგვეთიშოს. ამიტომ მოდი ესეთი რაღაცა დავუწეროთ. როდესაც გამოსატანი თანხა იქნება ნაკლები, ანუ როდესაც ერორი უნდა დაგვიწეროს, ბოლოში მივუწეროთ continue. რას აკეთებს continue? როდესაც ჩვენ პროგრამას ჩართავთ, დავიდეთ გამოსატანი თანხა იყო -300, ხომ ჩამოვა? შეამოწევს თუ -300 ნაკლები ან 0-ზე, ეს დებულება იქნება ჭეშმარიტი და გავუშვებს აი ამ კოდს. წაიგითხავს ამ პრინტს, დაგვიწერს კონსოლში ამას და შემდეგ გადავა continues. continue რას აკეთებს? continue ეუბნება პროგრამას ეს რაღაცას. დაბრუნდი უკან და თავიდან დაიწყო ვაილის გაშვება. ანუ წაიგითხა, ჩამოვიდა ამ კოდზე და შემდეგ continue ეუბნება რომ დაბრუნდი ვაილში. ანუ გავხსნათ ეს კოდი, დავწეროთ -300, დაპრინტა ეს და შემდეგ უთხარით რომ თავიდან დაიწყე ვაილის გაშვება. ანუ თავიდან შემოვიწყო i ნაკლებია თუ არა 3-ზე და შემდეგ გავუშვათ ჩვენი პროგრამა. ესე შეგვიძლია გავაკეთოთ, დავწეროთ -300, -400, -500. ანუ პროგრამა აი ამის while loop-ი ამის ქვევით აღარ კითხულობს, როდესაც continues დაინახავს. ბრუნდება უბრალოდ უკან. მაგრამ ახლა ჩვენ რო დავწეროთ გამოვიდანოთ 100 ლარი, ეს იყო ჩვენი პირველი ტრანზაქცია, შემდეგ 200 და შემდეგ 300. ხო? 3 ტრანზაქცია იყო და მას შემდეგ დაასრულა პროგრამა. მოდი continue აქაც დავუწეროთ მეორე ერორზე. და ახლა როდესაც გავუშვებთ პროგრამას და ვეცდებით რაღაც ზედმეტახის გამოტანას, დაწერა ერორი, -300 დაწერა ერორი და მოდი ზედმეტახა გამოვიდანოთ რამდენჯერმე. და ახლა მოდი გამოვიდანოთ ჩვენი თანხები 200, 300, 100. ეს ჩვენი 3 ტრანზაქცია. ჩვენ ასევე შეგვიძლია ეს while loop-ი ნებისმიერ დროს გავთიშოთ. აი მაგალითად ეს running უდრის ფულს აღარ გამოვადგინოთ, იმიტომ რომ აღარ ვიყენებთ. წაშალოს ეს და დავწეროთ ეს კომანდი break. რას აკეთებს break? ჩამოვა, აი ამ კოდს გავუშვებს და როდესაც ჩვენ თანხას გამოვიტანთ, გვაჩვენოს რანგარის რამდენი თანხა დავშოთ და აი ამ while loops გათიშავს. ანუ break როდესაც წერი, უბრალოდ while loops დაამთავრებს. გააგრძელებს პროგრამის კითხვას აქედან. ანუ ჩართო ეს პროგრამა. გამოვიტანო 100 ლარი, გამოგვაზიანა ჩვენი 100 ლარი და შემდეგ გათიშა ეს პროგრამა. ჩვენ ასევე შეგვიძლია ეს თვლიანი კოდი გამარტივებულად დავწეროთ. ანუ მაგალითად ჩვენ ხო დავწერთ რამდენი ტრანზაქცია გვინდა და შეგვიძლია სვადი i, რომელიც გასანაცვლოს მე რამდენი ტრანზაქციაზე ვართ. და ბოლოში, while-ის ბოლოში ამ is უმატებთ 1-ს. ჩვენ მეორენაირად შეგვიძლია ეს ასე ჩავწეროთ. მოდი ეს თლიანი რაღაც წავშალოთ და დავწეროთ for i in range number of transactions. და ბოლოში ეს is +1 წავშალოთ. აი ეს თლიანი კოდი და აი ეს არის ერთი და იგივე. მოდი ახლა დავუბრუნდეთ ბოლოში და გავნახოთ რა ხდება. როდესაც for loops, ამას ქვია for loop-ი, როდესაც for cycles ვიყენებთ, ესეთი რაღაც ხდება. პირველი შევწერთ სიტყვა force, შემდეგ ვქნით ცვლადს, რომელიც იქნება 0-ის ტოლი. ამიტომ შევქმნით ახლა i და ეს არის 0-ის ტოლი. და in range. ანუ ეს ამოწევს i ნაკლებია თუ არა number of transactions-ზე. ზუსტად იმას, რასაც წეღან ვაკეთებთ. შემდეგ ბოლოში, როდესაც ჩახვალ ბოლოში და წაიგითხავს ამ კოდს, is დაუმატებს 1-ს და თავიდან დაიწყოს for-ის გაშვებას. ანუ შეამოწმა i ნაკლებია თუ არა number of transactions-ზე, შემდეგ გაუშვა ეს კოდი და is დაუმატა კიდე 1. მერე 2 ნაკლებია თუ არა number of transactions-ზე, გაუშვა ეს კოდი კიდე is დაუმატა 1. და შემდეგ ნახავთ, რომ 3 ნაკლებია 3-ზე და ამ ციკლს დაასრულებს. ანუ წეგარასაც ვაკეთებთ while loop-ზე, ზუსტად იგივე, უბრალოდ უფრო მოკლე ჩანაწერი არის ეს. ანუ გამოვიდა ჩვენი 300 ლარი, 200 ლარი და 100 ლარი. და გამოგვატანია. ჩვენ ასევე შეგვიძლია ესეთ რაღაც გავაკეთოთ. დავუბრუნდეთ ჩვენს while loops, while operators. და ესეთ რაღაც გავაკეთოთ. აღარ მინდა ეს i-ები, წავშალოთ. და აი ამ დებულების მაგერად დავწეროთ თუ ჭეშმარიტია. შეგვიძლია პირდაპირ ასე დავწეროთ.
თუ ეს დებულება ჭეშმარიტია, ანუ true ყოველთვის true ნიშნავს რომ ჭეშმარიტია, ამიტომ ამ ლუპს გავუშვებს ყოველთვის. ეს იქნება ისევ ის უსასრულო ლუპი, რომელიც თავიდანვე ქონდა. რო გავუშვათ, რამდენი წამზე გამოვიტანო? ესე არადუს გაფიშოს პროგრამას. კარგი, რატო გავაკეთე ახლა ეს? მოდი იმის მაგალითად რომ ჩვენ წინასწარ გავუწეროთ თუ რამდენჯერ გინდა ტრანზაქციის გაკეთება, მოხმარებელს გადავაწყვეტინოთ, უნდა თუ არა გაგრძელება ამ ტრანზაქციების თუ დასრულება უნდა. ანუ მოდი ცოტახანი ეს ბრეიკი წავშალოთ და როდესაც გამოიტანს რაიმე თანხას, შევქმნათ ესეთი ცვლადი. Continue program. მოდი ასე დავაკეთებ ამ ცვლადს და ეს უდრიდეს input და ბჭყალებში დავუწეროთ გავაგრძელოთ ტრანზაქციები. შევეკითხოთ. დავუწერეთ პატარა ისერს. შემდეგ აქ დავუწერთ კის ან არას. მოდი დავუწერ y-ით და n-ით. ანუ ან y უნდა დავწეროს, ან n. ეს იქნება yes, ეს იქნება no. და ქვევით შეგვიძლია გავუწეროთ. თუ continue program უდრის y-ს, ანუ უნდა გაგრძელება ტრანზაქციების, მაშინ დავწეროთ, რომ while loop-ში დაბრუნდეს. ანუ ავიდეს სულზევით და დაიწყოს აქედან კითხვა. მაგრამ თუ continue program არ უდრის y-ს, მაშინ დავწეროთ ესეთი რაღაც. break, ანუ გათიშოს პროგრამა. მოდი ახლა გავუშვათ ეს პროგრამა. გამოვიტანოთ ჩვენი თანხა და გვეუბნება გავაგრძელოთ ტრანზაქციები. მოდი მე ვიტყვი კი გავაგრძელოთ, ხომ დავწერ y-ს. შემდეგ თავიდან დამაბრუნა while loop-ში და მოდი ახლა დავწეროთ ჩვენი ერორები 3000, -300 და სანამ ტრანზაქციას არ გავაკეთებ, არ შემეგითხოვა მინდა თუ არა გაგრძელება. კიდევ 100 ლარი. გავაგრძელოთ ტრანზაქციები. მოდი დავწეროთ კიდე კი, გამოვიდოდეთ კიდე ეს ხელს 50 ლარი და შემდეგ გვეუბნება გავაგრძელოთ ტრანზაქციები, უთხრათ არა. No. და ჩვენს პროგრამას დაასრულებს.